ეს ცოტა შეიძლება ითქვას სენსიტიური თემაა და რატო? როდესაც იყო ესეთი პრეცედენტები, რომ იყო ადგილობრივი თვითმმართველობას, რომ გადავცეთ და უშვათ ეს ქონება, მთავარია არ მოხდეს მისი განსახელმწიფოებრიობა, გაყიდვა, რასაც ქონდა ადგილი და ეს ცუდად იმოქმედებს თვითონ ესეთი შემდგომ ამ ესეთი დარგების, ტრადიციული დარგების განვითარებაზე. ეს არის ბუნებრივი რეფორმის ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც აუცილებლად შემდგომ თვითმმართველობას გადაეცემა. ეს მაგრამ რამდენად დღეს და რამდენად მზად არის თვითმმართველობა ითვისოს ეს ტერიტორიები და გონივრულად განსაზღვროს, ეს ცოტა სხვა თემაა და საჭიროებს კიდევ დამატებით შესწავლას. და ჩვენ ზოგადად მივესალმებით ესეთი ტრადიციული დარგების განვითარებას და ამ დარგს კიდევ სხვა ტიპის ხელშეწყობაც ჭირდება, იმიტომ რომ იცით, საკმაოდ კონკურენტულია უკვე, კონკურენციას უწევს მეზობელი ქვეყანა და ამიტომ გაყიდვასთან მიმართებაში, გასაღების ბაზრებთან მიმართებაში დახმარება ჭირდება ამ ადამიანებს, რომ უფრო ეფექტიანი იყოს და მათი შემოსავალიც გაიზარდოს.